Vado nebo da vado nebo. Mile Salvot, Ilo Berošvili, Danika Grigolija. Ამებად გვიანი შოუ და უმშვენიერეს გოგონათა ბენდი სკარლეტი, რომელიც აფორმებს მუსიკალურად ჩვენს შოუს. ძალიან დაძაბული კვირა გქონდა, ჩვენ აუცილებლად უნდა გამოეხმაუროთ ამ მოვლენებს და გვინდა ჩვენი სრული მხარდაჭერა გამოუცხადოთ ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეებს და ასევე გავიზიროთ მათი მოთხოვნები, რომ ის თანამდებობის პირები, ვინც რაიმე ფორმით საერთოდ მონაწილეობდნენ ამ აქციის დარბევაში, აუცილებლად უნდა გადადგნენ დაკავებული თანამდებობიდან. შეგახსენებთ აქვე, რომ გადადგომის ორი ფორმა არსებობს: ერთი საკუთარი ნებით გადადგომა და მეორე პანღურით გადადგომა. აი ამ ორი უამრავი ვარიანტიდან მათ უნდა აირჩიონ ან ნებით გადადგომა, ან პანღურით გადადგომა. ჩვენც მოკლედ აი ესე მაქსიმალურად ვურჩევთ, რომ რომელიმე რაც შეიძლება მალე აირჩიონ. ამდენი ვარიანტიდან ერთი აუცილებლად აირჩიონ. თუმცა ჩვენ უნდა ვთქვათ, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. მოკლედ, მართლმადიდებლური საპარლამენტოშორისო ასამბლეის ფარგლებში საქართველოს რუსი დეპუტატი, მართლმადიდებელი კომუნისტი, ანუ ღვთისმოშიში კომუნისტი, ასე სერგეი გავრილოვი ესტუმრა, რომელიც ხუცნაშვილის და კობახიძის მიწვევით პარლამენტსაც ეწვია და თავმჯდომარის სავარძელის მოირთო მშვენივრად რა. და სხვათაშორის გავრილოვის დანახვაზე სხდომათა დარბაზი პროტესტის ნიშნად დატოვა უკრაინის ელჩმა. კი. ხედავ ხუცნაშვილო რა მარტივი ყოფილა? ადამიანმა მართლმადიდებლობა შეინარჩუნა და ღირსებაც ადგა, გავიდა. მართლმადიდებლობა შეინარჩუნა, ღირსებაც. მე კი არა, იმას ვუთხარი, ხედავ ზაქარია, ძალიან ადვილია. მე შემდეგ და შენ იმას ვუთხარი. კაცი ადგა და გავიდა და ყველაფერი შეინარჩუნა. ხო ხედავ, სხვათაშორის ჩვენ ისიც ვიცით, რომ გავრილოვი რომ ესიამოვნებინათ, მართლმადიდებელი ლენინისტი კომუნისტი გავრილოვი, რომ გესიამოვნებინათ. ძალიან ბევრი ღონისძიება იყო დაგეგმილი და ცეკვა თამაშთან და გართობებთან ერთად ერთ-ერთი ასეთი ღონისძიება იყო, რომ თავად ხუცნაშვილს საკუთარი ხელით უნდა გაესინჯებინა მისთვის ცხელ-ცხელი ხინკალი. გავრილოვი უნდა ეჭმია, მაგრამ ეს ღონისძიება ჩაიშალა, იმიტომ რომ ხინკალი ვერ დაითანხმეს. თურმე ზოგადად ხინკალს, ესე იგი, მეტი პატრიოტიზმის განცდა აქვს ვიდრე ზაქარია ხუცნაშვილს. აი ესეთი ამბავია. სხვათაშორის აქციის დარბევამდე სულ რაღაც რამდენიმე წუთით ადრე ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა ბამუკა ბახტაძემ გააკეთა განცხადება და თქვა, რომ რეზინის ტყვიები და გაზი ქართული ოცნების ხელწერა არაა და არც არასოდეს იქნებაო. და იცი სხვათაშორის რატო აკეთებს ესე თამამ განცხადებებს ბახტაძე? რაო, რატო? ამ გააკეთა წინ, სულ ცოტა ხნის წინ შემონიკა ბამუკა ბახტაძე გახდა დალასის საპატიო მოქალაქე. ესე რა კარგად ხერს ბამუკა დალასერი. მამუკა დალასერი არა ამერიკელებს ხო ყავთ? ცალთვალა ბილი, რაღაც მოკლეხელა. შავი ჯეკი. ხო მოკლეხელა ჯო. დალასელი მოწკეპილი მამუკა. განრისხებული ჯესი. ნაკლებად არჟღერს რა, ვიდრე ტეხასელი ვიღაც ხო? სხვათაშორის ვიდრე მამუკა ბახტაძე გახდებოდა დალასის საპატიო მოქალაქე, ის იყო ხონის საპატიო მოქალაქე. ჯერ პირველ რიგში ის იყო ხონის საპატიო მოქალაქე, შემდეგ გახდა დალასის და ამაზე ის რა ამბავია თქვა ხონში. ხონის რეგიონული ტელევიზია რეგიონალური მოიცვა სრულმა პანიკამ. საგიჟეთი აქ ნიუსი ნიუსზე მიდის. ოფიციალური ხონი ეჭვიანობს. ეჭვიანობას ვერ მალავს ოფიციალური ხონი. საგიჟეთია. როგორია ეხლა შენი საპატიო მოქალაქე, რომ უცებ დალასის საპატიო მოქალაქე გაგიხდება? ვერაპატიო, ნამდვილად საეჭვიანოა და რთული საპატიებელია. სამოქალაქო პროტესტის შემდეგ ირაკლი კობახიძემ თანამდებობიდან გადადგა, როგორც ვთქვით, თქო ჩვეულებრივად კი არ გადადგა, სანამ წავიდოდა ქართულ ხალხს სიბრძნე დაგვიტოვა. მისი მტკიცებით 2012 წლის მერე 400,000 ადამიანი სიღარიბიდან ამოვიდა. ირაკლი, ერთი წუთით ბატონო ყოფილო პარლამენტის თავმჯდომარე, ირაკლი, მეგობარო, ეხლა უკვე რა შეასახმე რა? არასწორი სტატისტიკა მოგცეს რაღაც შენ რა. 400,000 ადამიანი რო ამოვიდა, ეგ სიღარიბე კი არა, მეტროს ამოსასვლელი არის. მეტროს ამოსასვლელიდან 2012 წლის შემდეგ 400,000 ადამიანი ამოვიდა. სიღარიბე სხვა რამეა, მეტროს ამოსასვლელი ზუსტად სხვა რამეა. აქციის მონაწილეების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, როგორც ვთქვით, არის გახარიას გადადგომა, ხო? ეს იყო ყოველ შემთხვევაში. ვითხოვთ მის გადადგომას. დარგა ინტერესებს ვის გადადგომას ვითხოვთ ბოლოს და ბოლოს, ხო საინტერესოა რა? ვისი გადადგომა გვინდა? მოდი ნახოთ ფოტო თუ შეიძლება. მაჩვენე. ვახ, როგორია ეს? თმა ნახე როგორი აქვს. ისე თუ დააკვირდები გახარია ადრე კობახიძე ყოფილა, ხედავ? ადრე გახარია ირაკლი კობახიძე ყოფილა. რაღაცაშია საქმე. ამ მოთხოვნა გადადგომა დარჩენებშიც რა. რაღაცას ხوار გვაბნევენ. კი ბატონო, მეგონი 1-2 არის რა. აი მოდი გადავიდეთ ნიკა შემდეგ თემაზე, სანამ ნიკა ტრაგედიაშია, მართლა უნდა გადავიდეთ შემდეგ თემაზე, გონზე რომ მოიგოს და ნახოთ საინტერესო ვიდეო თუ შეიძლება.
თითქანვე მოდის ხო საქართველოში ნეპოტიზმი და რაშუაშია ნეპოტიზმი ახლა რადგან ჩემი ქმარი თანამდებობის პირია და მეც თანამდებობის შესაბამისად მანამდეც მქონდა თანამდებობა. მე მგონი ამაზე არაფერი არ. ო თითქანვე იყო რა ნეპოტიზმი. აბარა. აბარა. ო თითქანვე იყო ნეპოტიზმი. აბარა. როგორ არა? ანბანიც კი საერთოდ ნეპოტიზმის მიხედვით გვაქვს შექმნილი ქართველებს. ანბანი კი ანბანი. ა ამხანაგი ბ ბიძაშვილი გ გარე ბიძაშვილი დ დიშვილი ე ერთი ძუძუ გვაქვს დაწომი და ესე ბიტი სტატული ანბანის. მხოლოდ ნეპოტიზმის მოტივებზე არის შექმნილი ეს თავი. აი საიდან მოდის? არნავაზიდან მოდის ნეპოტიზმი. არნავაზი პირველი ესეთი რა. ნეპოტიზმის ფუძემდებელი. ძალიან საინტერესო ამბავი გქონდა. შემდეგი ყველასათვის შემეძით სასიხარულო ამბავი უნდა გამცნოთ. ხო. ბიძინა ივანიშვილი 270 მილიონით გამდიდრდა. რაც კაპიტალი. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია. გილოცავთ ბატონო ბიძინა. გილოცავთ სულით და გულით, გილოცავთ, გილოცავთ მორიგ 270 მილიონს. ძალიან კიდევ ბევრი გეშოვოთ. გილოცავთ ჯანმრთელი იყავით, იყავით ბედნიერი. სულ აი ესე შოვნაში წინსლაში, ჩემი ანგარიშის ნომერია 9002 BT 32 9002 32 3, ბატონო ბიძინა, გილოცავთ 270 მილიონს. ო, მართლა ის ნომერია. გილოცავთ. მართლა. გილოცავს კიდევ ერთხელ. წარმოდგენა შეგიძლია. აი რა ნახევა, ნახევარზეც ვერ წარმოგიდგენ. გამიყავი რა გინახე, თუ გადმოგირიშე. ჯერ მოიცადე ერთხელ, ჯერ მე SMS-ი არაფერი არ მოსვლია აი ლოცავ. ჯერ არაფერი არ ხება. საერთოდ არ გამეყინოს ანგარიში რა რაღაცა. მოკლედ, იცი რა მინდა რომ ვიტყვი, 270 მილიონის წარმოდგენა შეგიძლია. აი 270 მილიონი რო წარმოიდგინო. აა, არ არის აგვილი, მაგრამ წარმოიდგინე. აი, აბათ ხალები დახუჭე და წარმოიდგინე რომ 270 მილიონი გაქვს. წარმოიდგინე? წარმოიდგინე, აი 270 მილიონი არის შენი 270. წარმოიდგინე, კი უკვე ვიყენებ მაგას. უკვე იყენებ, ხო, ძალიან კარგი. აი მაშინ მითხარი რას გააკეთებდი? გაახილე თვალი, მითხარი ხო რას გააკეთებდი? რაში გამოიყენებდი 270 მილიონს? ყველა გილოცავს ყველას უხარია. აქ რა მინდა? სად? აი აქ რა, ეს რა? შოუ მიყვარს. შოუ? ხო, რუსთავიორში ხარ და შოუ? რუსთავიორში ვარ. რუსთავიორი არის დასახული. ის უნდა აუცილებლად გადაეცეს დროულად თავის კანონიერ ფობელს. ილო, ილო, რუსთავი რა არ მაინტერესებს? გასახული, გამოდი, გამოდი ხო. არა, გაკის მომგა. უბრალოდ აი 270 მილიონი. არ მაინტერესებს რუსთავი. უბრალოდ გითხარი წარმოიდგინე მე. ილო, არა, გაკეგორი. 270000 არა. 270000 არა. თავის კანონიერ. გააჩერდი ერთი წა. ესე. მეგობრებო, ვიდრე საერთოდ ხელიდან არ წასულა, ესე დასულა ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი. დიდი მადლობა ჩვენს ფენს აბონენტებს, მე ილოს უნდა მივხედო. წამოდი ერთი წუთი, წამოდი ცოტა აზრზე უნდა მოგიყვანო.